დასასრულს უახლოვ დება ბათუმში ჟიული შარტავას სახელობის გმირთა ხეივნის რეაბილიტაცია და საფეხმავლო სახი და გადასასვლელების მშენებლობა. პროექტს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მუნიციპალური განვითარების ფონდი განახლებული რეგიონების პროგრამის ფარგლებში ახორციელებს. სამუშაოები აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრთან ასევე ბათუმის მერთან ერთად მოინახულა. მათ პატივი მიაგეს ჟიული შარტავას 80 წლის იუბილეს. თორნიკე რიჟვაძემ აღნიშნა, რომ ტურისტული სეზონისთვის ქალაქს ახალი დასასვენებელი სივრცე შეემატება. შეგახსენებთ, პროექტი სახელმწიფო ბიუჯეტიდან თითქმის 24 მილიონით დაფინანსდა. დღეს საქართველოს გმირის ჟიული შარტავას დაბადების დღეა, მას 80 წელი შეუსრულდებოდა. ადამიანი, რომელმაც დიდი თავი ქართულ ისტორიაში პირსებით სავსე შექმნა, და ჩვენ რა თქმა უნდა მადლიერი ვართ იმ თავდადებისთვის. და სიმბოლურია ის, რომ ამ დიდ ადამიანს და ქართველ გმირს პატივი მივაგეთ იმ ადგილას, სადაც ბათუმში ახალი ბულვარი, ანუ ახალი მომავლის საქართველო არის. ბუნებრივია, შევამკეთ გვირგვინებით მისი მემორიალი, და ბუნებრივია, ეს არის ადამიანი, რომელიც ჩვენი ახალი ისტორიის ერთ-ერთი უმთავრესი გმირი არის, შეუდრეკელობის, ლოლისუნარიანობის ეროვნული სიმბოლო, და ეს მომავალი თაობებისათვის უნდა იყოს სამაგალითი. სიმბოლურია, რომ დღეს ჩვენ მოვინახულეთ ახალი ბულვარის, პრაქტიკულად მწვანე კორიდორის მშენებლობის დასკვნითი ეტაპი გმირთა ხეივანში. სრულად განახლდა ინფრასტრუქტურა, განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება გამწვანებას ამ ახალი ალეის, და ასევე განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ ყველა ახალი ინფრასტრუქტურა, რომელიც აქ შეიქმნა, სრულად არის ადაპტირებული ფეხით მოსიარულეებზე.